კოსმოსით მინდა დაიწყო დღევანდელი გადაცემა. დედამიწას დღეს 1950 სატელიტი კოსმოსური თანამგზავრი აკვირდება და მათი რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. კოსმოსური მისიების განხორციელება თავდაპირველად მხოლოდ ეროვნულ დონეზე დაიწყო, თუმცა შემცირებული ფასის, გაზრდილი კონკურენციის და ციფრული მაუწყებლობის განვითარების პირობებში კოსმოსში კერძო კომპანიების გამოჩნდნენ. შედეგად კოსმოსური ობიექტები ხელმისაწვდომი გახდა ისეთი ქვეყნებისთვისაც, რომლებსაც საკუთარი სახსრები, სატელიტების შექმნა და კოსმოსში გაგზავნა არ შეუძლიათ. დედამიწის ატმოსფეროს გაცდენა და კოსმოსში ტურისტების გაგზავნა სხვადასხვა კერძო კომპანიებისთვის შემოსავლის წყაროდ იქცა. UCS სატელიტის მონაცემებით კოსმოსში ლიდერობას შეერთებული შტატები ართმობს და ის ორჯერ მეტ სატელიტს ფლობს დედამიწის გარეთ, ვიდრე ერთად აღებული ტოპ 10 ქვეყანა და 2018 წლის მონაცემებით კოსმოსში სატელიტების რაოდენობა ქვეყნების მიხედვით ეს შემდეგნაირად ნაწილდება. შეერთებული შტატები 830, ჩინეთი 280, რუსეთი 157, მულტინაციონალური 145, იაპონია 75, 54 გაერთიანებული სამეფო, ინდოეთი 54, კანადა 37, ლუქსემბურგი 33, გერმანია 29 და ათეულს კრავს ესპანეთი, არგენტინა და დანარჩენი ქვეყნები 242 სატელიტი. დღეს კოსმოსში განთავსებული სატელიტების უმეტესობა 846 ობიექტი, სხვა შორის კომერციული მიზნებისთვის გამოიყენება. სამოქალაქო დანიშნულების 145 სატელიტია, ხოლო სამთავრობო 385. ჯამში, რომ იცოდეთ, სამხედრო თვალსაზრისით გამოიყენება მხოლოდ 302 სატელიტი. კოსმოსი არ ვიცი, მაგრამ მე მაგალითად იმითაც ძალიან ამაყი ვარ, რომ ამ თანამგზავრების საკმაოდ მოზრდილი ნაწილი არის ქართული ადგილ წარმოშობის და ჯამში, როცა ვარ ბედნიერი და ამაყი, როცა საქართველოს ყავს ისეთი ადამიანი, როგორიც ლუჯა მეძბარიაშვილი და მისი გუნდია, ყველა მიცის მათი აბსოლუტურად უნიკალური ჩართულობა ამ პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ Made in Georgia, როგორც ასეთი ქართული სატელიტი ცალკე აღებული კოსმოსში, არ არის მათი ჩართულობა უმრავლეს სატელიტებთან მიმართებაში, რომელიც ვთქვათ ევროპის ქვეყნებიდან არის ატყორთული კოსმოსში, სწორედ მათი ნამუშევარია და მათი ტექნიკური უზრუნველყოფით არის შესრულებული. ეხლა ცოტა განათლებაც, საქართველოში 12,234 უცხოელი სტუდენტი სწავლობს, მათ ნაწილს დაწუნებული ვარ ბატონ ილგუჯა და მისი კოლეგებიც. კოლეგებიც აღზდაში არიან საკმაოდ კარგად ჩართულები. ბოლო წლებია საქართველოში უცხოელი სტუდენტების რაოდენობა ძალიან იზრდება. შესაბამისად, ხოთაშორის ამის პარალელურადაც მატულობს შემოსავლები უმაღლესი სასწავლებლების. შედარებას გეტყვით 2017, აი აგერ არის პირდაპირ ნაჩვენები, 2017-18 სასწავლო წელს მათი რაოდენობა 10,063 იყო. 2016-17-ში 8,000. 6600 არ ცდებოდა 2015-2016 წლებში. საკმაოდ გაზრდილია და ძალიან წარმოუდგენლობით გულისხმობ უცხოელი სტუდენტების ინტერესი. 4,216 მათ თაგანი სწავლობს კერძო უნივერსიტეტებში, ხოლო 7,998 სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტები არიან. მაგრამ საქართველოში ყველაზე მეტი უცხოელი სტუდენტი სწორედ ინდოეთიდან არის და მათი რაოდენობა 5830 შეადგენს. აზერბაიჯანიდან საქართველოში 2024 სტუდენტი სწავლობს. საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში 329 ეგვიპტელი, 759 ერაყელი სტუდენტია. 330 სტუდენტი სწავლობს ისრაელიდან. 229 კი ჩეხარჩემი ბატონი თურქეთიდან. 45 ამერიკელი სტუდენტი ირიცხება ოფიციალური მონაცემებით საქართველოში და საგანმანათლებლო პროგრამების მიხედვით უცხოელი სტუდენტების რაოდენობა აი შემდეგნაირად ნაწილდება: ბაკალავრიატი 2,691, მაგისტრატურა 9,550. აქაც პროფესიულ პროგრამაზე მხოლოდ 3 სტუდენტია. ჯანდაცვის და სოციალური უზრუნველყოფა 9,716, ჰუმანიტარული მეცნიერება 160, ბიზნესი და სამართალი 1,776, მეცნიერება 296, საინჟინრო დამამუშავებელი დარგები კი 186.
თავარს ანუ განათლებას რო ამოვცნეთ კიდევ ერთი თემა, კიდევ ერთხელ გადავხედოთ თემას, რომელიც გუშინ წინ, მეგონი მარიამ ადამიანმა გაშალა, შეიძლება გუშინაც სოფლიოს წამყვანი ბიზნეს სკოლები და მენეჯმენტის საგანმანათლებლო პროგრამები ჯიმატს აღიარებენ როგორც მენეჯმენტის სწავლის ყველაზე ეფექტიან საზომს. ჯიმატის ტესტ სოფლიოს 6000-ზე მეტი ფაკულტეტი ითხოვს, მათ შორის ისეთ უნივერსიტეტებში როგორიც არის ვორტონი, ჰარვარდი, სტენფორდი. შესაბამისად, ჯიმატის გამოსვლას უმეტესად ის სტუდენტები აბარებენ, რომლებსაც სწავლობს სოფლიოს ყველაზე კონკურენტულ უნივერსიტეტებში სურთ. Forbes-მა ჯიმატის საშუალო ქულით ქართველი სტუდენტები სოფლიოს 20-ში აღმოაჩინა. საქართველოში ისევე როგორც სოფლიოს ყველა სხვა ქვეყანაში ტესტში მიღებული საშუალო ჯამური მაჩვენებელი უფრო დაბალია ვიდრე თქვათ უნივერსიტეტებში სტუდენტების მიერ გაგზავნილი ქულების საშუალო მაჩვენებელი, რადგან მსგავს სასწავლებლებს ხშირ შემთხვევაში თავად აქვთ მოთხოვნა მისაღებ მინიმალურ ქულასთან დაკავშირებით და იმ სტუდენტთა აკადემიური მაჩვენებელებიც, რომელიც განაცხადს აკეთებენ, არის მაღალი. შესაბამისად, ჯიმატის რეიტინგი MBA-ის პროგრამებზე გაგზავნილი ქულების საშუალო მაჩვენებელი საქართველოს შემთხვევაში 651-ა და 18 ადგილს იკავებს. მსგავსი მაჩვენებელი აქვს დაახლოებით ავსტრიას. პირველ ათეულში კი ისეთი ქვეყნების სახელდება, როგორიც არის არგენტინა, ავსტრალია, ყირგიზეთი, სინგაპური, გაერთიანებული სამეფო, ლუქსემბურგი, ესპანეთი, ბულგარეთი და ჩინეთი, ბელგია, ბატონო. თუმცა ჯიმეტისგან განსხვავებით, ქართველი სტუდენტების შედეგები არც თუ სახარბიელოა ინგლისური ენის გამოცდებში. ეს ბილად რომ ვთქვა, არც თუ სახარბიელოა. მაგალითად, TOEFL-ის საშუალო ქულით საქართველოს ევროპის რეგიონის თითქმის ყველა ქვეყანას ამ შემთხვევაში უსწრებს. TOEFL-ის ქულები საქართველოს 85 ქულით 31 ადგილს იკავებს და უსწრებს მოლდოვას, უკრაინას, მონტენეგროს და ალბანეთს. განათლების სფეროდან ჯანდაცვისკენ მინასვლებ, გუშინ მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა და ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგიენკო სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ კლინიკებისთვის დაკისრებული მილიონობით ბარზე კომენტარს აკეთებს. ჯანდაცვის სამინისტრო მას 59 კლინიკას გამოვლენილი დარღვევების შედეგად ბიუჯეტში 13 მილიონი ლარის დაბრუნებას აკისრებს. როგორც სამინისტროში აცხადებენ, 13 მილიონი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ნაწილი იმ შემთხვევებში, სადაც რეგისტრაციის პროცესი იყო დარღვეული. ამასთან სამინისტრო ცალსახად გამარტავს, რომ კონტროლის შედეგად გამოვლინდა ცალკეულ შემთხვევებში რეგისტრირებულ მონაცემებს პროგრამულად მოწოდებული ბენეფიციარების საიდენტიფიკაციო მონაცემები არ ემთხოვდა. მოდი მოუსმინოთ მინისტრის კომენტარს. 2012 წელს ჯანდაცვის სამინისტრო იძულებული გახდა, რომ სანქციები გაემკაცრებია პირველად დოკუმენტაციაზე, რომლის მიხედვითაც ვიხდით ანაზღაურებას პირველადი ჯანდაცვის ცენტრებში. ეს საოცრებლობა გამკაცრების გამოიწვია იმან, რომ მასში ხდებოდა დიდი მასშტაბით ყალბი დოკუმენტების მოწოდება. მონაცემებს გვაძლევდნენ საარჩევნო სიიდან, სატელეფონო ცნობარებიდან და ამაში ითხოვდნენ თანხას. ანუ მაშინ ეს სანქციები გამკაცრდა. მონიტორინგი მიდის ისე როგორც მედიოდა ეს წლები, სამწუხაროდ ზოგმა დაწესებულება ვერ მოახდინა ადეკვატური რეაგირება, რომ მოეწესრიგებიათ. ამიტომ მათ წინააღმდეგ ამუშავდა 2014-ში შემოღებული ეს მკაცრი სანქციები. ბიზნეს ომბუდსმენის შუამდგომლობით ჩვენ მთავრობის თემაზე განვიხილეთ აი ერთი თვის წინ ეს საკითხი და საკუთრივ საჯარიმო ნაწილი მოეხსნათ ამ დაწესებულებას, თუმცა ბიუჯეტიდან მიღებული, არასწორად მიღებული თანხა უნდა დააბრუნონ ბიუჯეტში.